ზეს ქაოტოპედი ტექნოლოგიები ყო მაგალითად საიტარცუნეც სტარტაპების დაცელ ცამოტექნე ზე ეს პასპორტთან ნახინახარ ვიგენ საქსანე ბავაკანის ეს ყო არძაგანკე ამაჩენ ყოველდღიური ჟამანაკს ნე ვიგენ საქსანე სტარტაპები თუ ტესტი მეკირა თაიტარცუნ ეს სერვერი ეს პიტაკერი ბაჟამელი ასარებიცან ეს ეს ასგი დასმაგლობ ჩან ანუ და გასმენ სერვის პიტაკ ძავლინო და გასმენ საკატაკ բայց ես կարծում եմ պարոն Մարոյանը պարզապանում է տվել արդեն դրա բաց դրա ցիշտ պարզապանում արի չի